საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს იაკობ გოგებაშვილის პუბლიცისტურ წერილზე „რანი ვიყავით გუშინ“. პირველ ნაწილში ჩვენ დავასრულეთ მსჯელობა იმ ადგილას, სადაც იაკობი განმარტავს, რომ ქართველობას ჰქონდა საკმარისი ეკონომიკური შეძლება საიმისოთ, რომ თავისუფლად ეცხოვრა, საკმაოდ კარგად ეცხოვრა, კარგი განწყობით ეცხოვრა და მეორე მხრივ მას არ ჰქონდა უზარმაზარი სახელმწიფო ხარჯი, რაც დამახასიათებელი იყო ამ დროის ბევრი ქვეყნისათვის. ქართველი კაცი არ იმძიმებდა თავს და ამას მართლობის ფორმა გარნახობდა უზარმაზარი ხარჯით, რაც აუცილებელი გახდებოდა დიდი ბიუროკრატიული აპარატის შესანახად. ასევე მას არ ჰქონდა ვალდებულება შეენახა მუდმივი ჯარი და ბუნებრივია ესეც ხელს უწყობდა იმას, რომ მისი შემოსავლები დიდწილად მოხმარებოდა მისსავე კეთილ თხეობას. ამის შემდეგ იაკობ გოგებაშვილი აგრძელებს მსჯელობას და ეუბნება თავის მკითხველს: მარტო ეკონომიკური კეთილდღეობა ვერ იქნებოდა დიდი საგზალი ცხოვრების გზაზე ქართველობისთვის. იყო მნიშვნელოვანი სხვა რამეც, რასაც იაკობი ასე განმარტავს: ეს სიკეთე მდგომარეობდა იმაში, რომ დამჩაგრელს უღელს მონობისას მოკლებული იყო და სარგებლობდა იმისთანა განწყობილებით წოდებათა შორის, რომელიც ხალხს ამხნევებდა და ადვილად ატანინებდა გარეგან გაჭირვებათა. რას გულისხმობს იაკობი? გულისხმობს იმას, რომ ქართული საზოგადოება უფრო მეტად განასახიერებდა გაცილებით, მეტად განასახიერებდა ჰარმონიას, წოდებათა შორის ჰარმონიას, სხვადასხვა კლას შორის ჰარმონიას, ვიდრე კონფრონტაციას. და ეს სრულიად თვალსაჩინოდ ჩანს ისტორიული მონაცემებით. ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტები მოჰყავს საამისოთ იაკობ გოგებაშვილს. უნდა გითხრათ, რომ აი ესეთი კეთილი ურთიერთობა თავადაზნაურობასა და გლეხობას შორის, ასეთი შეამხანაგება, ასეთი ერთობა და როგორ გითხრათ, გაერთიანება სამშობლოს ბედით, როგორიც იყო სრულიად კაფიოდ წარმოჩენილი საქართველოში ამ დროს, მართლაც გამოუგნებელია და მართლაც მოსაწონი არის ქვეყნის მოწყობის თვალსაზრისით. იაკობი ამბობს, რომ ამან ძალიან მნიშვნელოვანი წინსვლა გამოიწვია ქართული ცნობიერების ჩამოყალიბების თვალსაზრისით. არისტოკრატიის თავადაზნაურული წოდების განწყობა ძალიან კარგად გამოიხატავ, გვეუბნება და გვახსენებს იაკობი ცნობილ სიტყვებში: თუ კაცი თვითონ არ არის, ასე ამბობს იაკობი, თუ კაცი თვითონ არ არის, ცუდია გვარიშვილობა. ანუ ადამიანს აფასებდნენ არა მისი წარმომავლობის მიხედვით, არამედ მისი კაცური ღირსებების მიხედვით, იმის მიხედვით, თუ რისი გაღება შეეძლო მას საზოგადოებისთვის და თავისი სამშობლოსათვის. იაკობი საგანგებოდ აღნიშნავს, რომ განსხვავებით სხვა ქვეყნებისაგან, საქართველოში არასდროს არ ყოფილა გლეხთა მასობრივი გამოსვლა თავადაზნაურობის წინააღმდეგ. ეს არის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. და შემდეგ აგრძელებს, რომ კონფრონტაცია მე-19 საუკუნეში, ანუ ჩვენ საუკუნეში დაიბადაო, შეფარვით ცხადია რუსების ბოსტანში აგდებს ამ კენს, იმიტომ რომ მე-19 საუკუნის დასაწყისიდანვე რუსეთმა დაიპყრო საქართველო. მეც აიკითხავთ ციტატას: ეს მაშინ დაიბადაო, როცა ბატონსა და ყმას შუა ჩამოდგა შტიკი და შუბი, როცა თავადაზნაურობამ დასტოვა ღვაწლიანი არსებობა. დააკვირდით ამ ორ სიტყვას: ღვაწლიანი არსებობა. ცხოვრება ღვაწლში, ცხოვრება საზოგადოებისთვის, ცხოვრება სხვისთვის, ცხოვრება ქვეყნისთვის. აი ამის მაგალითებს
წარმოადგენდა და უხვად ქართული თავადაზნაურობა. როცა მოაკლდა უწინდებულ ვაჟკაცურ თვისებათა და დაიწყო ამაყობა, ამპარტავნობა არისტოკრატობით, გვარიშვილობით, რომლის იქით აღარაფერი გააჩნდა. რა თქმა უნდა, ჩვენ გვახსენდება აქა ილიასა და დავით კლდიაშვილის გმირები. სხვათა შორის იაკობ გოგებაშვილი არა მარტო თავადაზნაურობაზე ლაპარაკობს, აი ამ დაგვარად ჰარმონიის პრინციპის გათვალისწინებით, არამედ თვით მეფეზეც და ამბობს, რომ ძალიან პოზიტიურ როლს თამაშობდა განსაკუთრებითი თვისება მეფის უფლებისა ჩვენშიო. სხვათა შორის კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ მეფეს საქართველოში ძალიან ხშირად შენობით მიმართავდნენ. იაკობის შესანიშნავი მინიშნებაც გავიხსენოთ ამ წერილიდან. ეს სიახლოვე მეფისა ერთთან მის უფლებას არამც თუ არამცირებდა და არ ასუსტებდა, უფრო აძლიერებდა და ამტკიცებდა, რადგან ქართველების ნაკლულევანებათა შორის ადგილი არ ჰქონდა იმ სიბრიყვეს, რომელიც პატივს სცემს მხოლოდ უცნობელსა და შორეულს და აბუჩად იჭერს ცნობილსა და დაახლოებულს. აი რა ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვებია იაკობის წერილისა. ადამიანები საკუთარ შესაძლებლობებს, საკუთარ განწყობებს, მეტუმეტე საკუთარ კეთილ განწყობას, საკუთარ თავგანწირვასაც უფრო ხშირად, უფრო უკეთესადაც ავლენენ მაშინ, როდესაც ირჯებიან იმისთვის, ვინც უყვართ და არა იმისთვის, ვისაც ძალის ძალით ემორჩილებიან. აი ამას გაგვიმარტავს აქ იაკობი. სხვათა შორის იაკობი აქ იმასაც ამბობს, რომ თავადაზნაურობისა და მეფის ამგვარი მაგალითები გლეხობასაც აძლევდა სტიმულს, რომ ის ყოფილიყო ღირსეული ადამიანი. თუ ახლა გლეხი თავისი სოფლის გარეთ არავინ არისო, ამბობს იაკობ გოგებაშვილი, იმიტომ რომ არც არავინ ლაპარაკობსო მის ენაზე, რასაკვირველია რუსული მართველობა ყავს ხედველობაში, და არც არავინ მოუსმენს მას თავის ენაზეო. ადრე სხვაგვარად იყო, გვეუბნება იაკობი. ქართველი გლეხი თავს მთელ საქართველოში თავის სახლში გრძნობდა, სადაც მისი ენა ყველას ესმოდა და მას კი სხვებისაო. და შემდეგ ამბობს, ყველგან თავის თავს კაცად იცნობდა, ღირსეულს ვინმეთ რაცხავდა. როდესაც ერს აქვს ასეთი თვითრწმენა, როდესაც მის შემადგენელ ყველა კლას აქვს ასეთი თვითრწმენა, მაშინ მას შეუძლია, ყველა მის წარმომადგენელს შეუძლია სრულად გამოხატოს თავისი შესაძლებლობები და ეს შესაძლებლობები მიიტანოს არა მარტო საკუთარი ოჯახის ან საკუთარი თავის, არამედ თავისი ქვეყნის სამსხვერპლოზეც და იაკობის სიტყვების ქვეტექსტიც სწორედ ეს არის. ახლა იაკობი არც იმას მალავს, რომ მიუხედავად ამგვარი განწყობებისა, მიუხედავად ამგვარი ღირსებებისა, სახელმწიფო თუ პიროვნული ღირსებებისა, საქართველოს მაინც ხშირად უხდებოდა მტრებთან ბრძოლა, ხანდახან მარცხდებოდით კიდეც, მაგრამ იაკობის სიტყვებით ეს არ იყო გამანადგურებელი რამ ჩვენი ცნობიერებისა. ეს არ იყო უკიდურესად დამთრგუნველი რამ ჩვენთვის. რატო? იკითხავს ადამიანი და პასუხიც აქვეა. ეს დამოკიდებულება უცხოელი რომ შემოიჭრებოდა და ვთქვათ დაგვამარცხებდა, აი ეს მარცხი გამოიხატებოდაო ცოტაოდენი ყოველწლიური ხარკით, რომელიც უსიამონოსაგან შეადგენდა მხოლოდ მეფის თავმოყარეობისათვის შინაგან მართლობას, იგი თითქმის არ ეხებოდა. ლაპარაკი ეხება იმას, რომ იაკობის სიტყვით ჩვენ მარცხის შემდეგაც კი პრაქტიკულად არ ვკარგავდით თავისუფლებას. დამპყრობელი მოდიოდა, თქვა თუ დაგომარცხებდა, დაგვაკისრებდა ყოველწლიურ ხარკს, რომელიც ძალიან დიდი არისო და ის ტოვებდა ქვეყანას და თვითმართველობას ჩვენსას, ჩვენს თავისუფლებას ნაკლებად ეხებოდა. ამგვარი სულიერი მდგომარეობა იაკობის ფიქრითა და აზრით ქართველებს შემართებას არ უკარგავდა უმძიმეს წუთებშიც კი. მაგალითად ის იხსენებს 1770 წლის ბრძოლას ასპინძასთან, სადაც
რუსმა გენერალმა ტოტლებენმა ძალიან მოხანათურად უღალატა ერეკლე ფეფეს და ბრძოლის დაწყების წინ პრაქტიკულად ის მიატოვა და შეატოვა თურქთა საკმაოდ დიდ ჯარს და რომ არა ერეკლე მეფის საარაკო გმირობა და მართლაც გენიალური მხედართ თავრობა ის ბრძოლა რასაკვირველია ქართველების მარცხით უნდა დამთავრებულიყო. იაკობი აღნიშნავს, საგანგებოდ აღნიშნავს ამას, რომ ქართველების შემართებას არ ჰქონდა საზღვარი, თვით ასეთ წუთებშიც კი იხსენებს კრწანისის ბრძოლას და სხვა ასეთ ამბებს. ასევე ლაპარაკობს იმაზე, რომ განსხვავებით გავრცელებული შეხედულებისა, მეთვრამეტე საუკუნე სრულიადაც არ იყო ბნელი საუკუნე ან გაუნათლებელი საუკუნე მითუმეტეს. და ამის უამრავი მაგალითი მოჰყავს მას, რამდენად ბევრნი იყვნენ წიგნიერნი ადამიანები ჩვენში, რამდენად ბევრმა იცოდა წერა-კითხვა, მათ შორის ბევრმა ქალმა იცოდა წერა-კითხვა, როგორ იქმნებოდა შესანიშნავი ორიგინალური ნაწარმოებები, როგორ ითარგმნებოდა მნიშვნელოვანი, მაშინ შექმნილი მნიშვნელოვანი საერო თუ სასულიერო წიგნები, როგორ იყო მოფენილი საქართველო სასულიერო სასწავლებლებით და როგორ არაკლებდა თვით მეფეც კი ყურადღებას მოსწავლეებს, როგორ აქეზებდა მათ, რომ უკეთესად გამოემშღავნებინათ თავიანთი თავი და გამოსდგომოდნენ ქვეყანას. აი ამ სულისკვეთებით იყო ჩამოყალიბებული საგანმანათლებლო სისტემაც და მთელი ერით შემართული იყო სწორედ საიმისოთ, რომ ეს წესი და რიგი, ამგვარი განწყობა ყოფილიყო ჩვენი ცხოვრების, ქართველთა ცხოვრების ძირითადი პრინციპი. იაკობი აქ იხსენებს იმ ადამიანებს, რომლებიც გამოხატავდნენ განმანათლებლობას საქართველოში. გამოხატავდნენ შესანიშნავ თვისებას ქართველთა, მათ წრაფვას განათლებისაკენ და რაც თავარია, იაკობი ამას ხაზგასმით ამბობს, გამოხატავდნენ ქართველთა წრაფვას ევროპული ცივილიზაციისაკენ. იაკობი დანანებით ამბობს, ნეტავი ვინ შეიძლება თქვას, რომ ქართველები არ იყვნენ ღირსნი პროგრესის, არ იყვნენ ღირსნი იმისა, რომ გამოეყენებინათ მაშინ შექმნილი პოლიტიკური ვითარება და შეერთებოდნენ ევროპის დიდ ოჯახს. სხვათა შორის სხვაგან სხვა წერილებში იაკობი ლაპარაკობს ახალი ქართველის ჩამოყალიბებაზე და სწორედ აი ეს აქვს მხედველობაში, როგორ უნდა გახდეს ქართული საზოგადოება, ევროპული საზოგადოება, როგორ უნდა იქცეს ევროპულ საზოგადოება. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იაკობი ამბობს, რომ ჩვენი ქვეყანა არ იყო სრულიად მოკლებული გავლენასა, იმ აზრებისა და იდეებისა, რომელნიც მაშინ აღელვებდნენ მთელ ევროპას, მაშინ ვოლტერსაც კი ჰყავდა ჩვენში თაყვანისმცემლები. იაკობის აზრით ორი რამ იყო საჭირო იმისთვის, რომ საქართველო დამდგარიყო ერად სხვა ერთა შორის, თავისუფალ ერად დამდგარიყო. ის ამბობს, ამისთვის აუცილებელი იყო გაერთიანება აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოსი და მეორე მხრივ გახსნა გზა, უნდა გახსნილიყო გზა ევროპისაკენ. პირველი ვერ მოხერხდა ძალიან ეგოისტური მისწრაფებების გამო, რაც დაეუფლა ჩვენ სამეფო ოჯახს მაშინ. განსაცვიფრებელია სურვილი, როგორც აღმოსავლეთის, ისე დასავლეთ საქართველოსი გაერთიანების. და ასევე განსაცვიფრებელია ის სიჯიუტე, რითაც ამ სწრაფვას წინ აღუდგა სამეფო ოჯახი. ერეკლე მეფე, რომელიც ამ წუთას ვერ გამოიჩენს თავს დიდი შორსმჭვრეტელობით, დიდი პოლიტიკური ალღოთი და განსაკუთრებით აღსანიშნავია და იაკობიც აღნიშნავს ამას, ძალიან ცუდ როლს ამ დიადიამბის ჩაშლის თვალსაზრისით დარეჯან დედოფლისა, რომელმაც ყველაფერი გააკეთა პრაქტიკულად, რომ ერეკლე მეფე დაეყოლიებინა და მას ვარი განეცხადებინა იმერელთა წინადადებაზე, რომ მათაც ერთიან ქართულ ოჯახში და სახელმწიფოში ჰქონოდათ ადგილი. ბუნებრივია, ეს ყველაფერი ძალიან სევდის მომგვრელია, ამას ლაპარაკობს იაკობ გოგებაშვილიც.
და თუმცა ის ამბობს, რომ ერთი პირობა საქართველოს ძალი მოიცა აღა-მაჰმად ხანის შემოსევის შემდეგაც კი და იმოწმებს ამ შემთხვევაში ერთი სომეხი ისტორიკოსის ქიშმიშოვის ციტატას, აი მიუხედავად ამისა, მაინც მისი ბედი ძალიან ცუდად გადაწყდა და რუსეთმა შეიერთა საქართველო. მოდი ამ სომეხი ისტორიკოსის ციტატაც წავიკითხოთ ჩვენ, როგორი იყო საქართველო მაშინ, როდესაც პრაქტიკულად არ გამოიყენა თავისი შანსი და გახდა და იქცა რუსეთის ლუკმად. აი ეს ციტატაც. წარსული საუკუნის მეორე ნახევარში საქართველო იყო ძლიერი სახელმწიფო და მას ემორჩილებოდნენ და ხარჯს აძლევდნენ განჯისა, ყარაბაღისა და ერევნის ხანები. თუ შეერთებული ქართლ-კახეთი ამოდენად ძალას იჩენდა, ადვილად წარმოსადგენია, თუ რა ძლიერების პატრონი შეიქმნებოდა საქართველო, როდესაც ერთ სკიპტრის ქვეშ თავს მოიყრიდნენ ქართლ-კახეთთან ერთად იმერეთიც, გურიაც, რაჭაც და სამეგრელოც. თანახმად მაშინდელი დაწინაურებული ქართველების წადილისა, ანუ სურვილისა, მაგრამ ამ სურვილს, ამ წადილს, ამ ოცნებას აღსრულება არ ეწერა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენმა მაშინდელმა ლიდერებმა ვერ განჭრიტეს, რა ცუდი შედეგი შეიძლებოდა მოჰყოლოდა მათ ეგოიზმს. ბუნებრივია, რომ ჩვენ კვლავ უნდა დაუბრუნდეთ იმას, რითაც დავიწყეთ მსჯელობა ამ წერილზე, მის უკანასკნელ ნაწილს, სადაც არის მთავარი კითხვა მოცემული. კი, მაგრამ რომელი ფრთა არის ქართული საზოგადოებისა მართალი? ის, ვინც ფიქრობს, რომ საქართველო ღირსია იყოს თავისუფალი, ღირსია, მოწადინია და შეუძლია კიდეც რომ შექმნას ძლიერი და მოუკიდებელი სახელმწიფო და დადგეს ქვეყნად სხვა ქვეყნებს შორის, თუ ისინი არიან მართლები, რომლებიც ამბობენ, რომ საქართველოს აღარ აქვს ენერგია პოლიტიკური დამოუკიდებელი ცხოვრებისა და სჯობს იქცეს გუბერნიად რუსეთისაო. აი მთავარი კითხვა ამ წერილისა. და რით ამთავრებს იაკობი? რა პასუხს ცემს ამ კითხვას? მთელი მისი წერილის ქვეტექსტი და პათოსი ადასტურებს, რომ ის პირველთა მომხრეა, მაგრამ მკითხველს მიმართავს, სხვათა შორის ჩვენც მოგმართავს დიდი ხნის წინ ნათქვამი სიტყვებით. რანი ვიყავით ჩვენ, ამაზე მეტნაკლებად ვისაუბრეთო. დღეს რანი ვართ? დღეს ვინა ვართ? დღეს რა შეგვიძლია? აი ამაზე უნდა დაფიქრდეს ქართული საზოგადოება, მიმართავდა ის თავის თანამედროვე ქართველებს. მაგრამ ჩვენ მოვალენი ვართ, რომ მისი სიტყვების ადრესატად საკუთარი თავიც ვიგრძნოთ. დიდი მადლობა.